ერეკლე მეფე და ინგილო ქალი. იაკობ გოგებაშვილი. ერეკლე მეფეს ომი ჰქონდა ჭარის ლეკებთან და ძლიერ დაამარცხა. 50 წლის ვაჟკაცი მშვენიერ ბედაურზე იჯდა და წინ მოუძღოდა ჯარს. ჯარი გრძლად და ლამაზად დამწკრივებული ფეხდაფეხ მისდევდა მეფესა. გზა საინგილოზე მიდიოდა. ერეკლე შემოვიდა ერთ განიერო ღობეში, რომლის აქეთ-იქით ჩამწკრივებული იყო დიდრონი ვენახები და ბაღები, სავსე დამკრახული და დაბრაწული ხილით. უცებ მეფეს თავზე ვიღაცამ გადმოაყარა მთელი ბღუჯაქლიავი. გაოცებულმა მეფემ თავისი ბედაური შეარყენა. გაჩერდა ჯარიცა, მიიხედ მოიხედეს და იქვე ვენახის ღობესთან დაინახეს ვებერთელა ქლიავის ხეზე 12 წლის ინგილო გოგონა, რომელსაც ქლიავი ესროლა მეფისთვის. მხლებლები მეფისა წამსო ჩამოიჭრენ ცხენებიდან, აცვივდნენ ღობეზე და შეჰყვირეს პატარა ქალს. შებრიყვო, შესაძაგელო, ეს რა ხედი? მეფე ერეკლეს თავზე ქლიავის გადმოყრა როგორ გაბედე. ჩამოეხლა ხიდან და ბოდიში მოითხოვე მეფის წინაშე, თორემ შავი დღე დაგადგება. რაო? მეფე ერეკლე, განცუფრებით ჩამოსძახა ზემოდან გოგონა. რას ამბობთ? ეგ რომ ჩვენი სახელოვანი მეფე ერეკლე იყოს, განა სპარსულ ქუც თავზე დაიხურავდა. არა, ეგ ტყუილია. მე ქლიავი თავზე გადმოაყარე სპარსელს, ჩვენს მოსისხლე მტერს და არა მეფე ერეკლეს, რომელიც ყველა ქართველს ღმერთივით გვიყვარს და თქვენ სულ ტყუილად მემუქრებით. არც ძირს ჩამოვალ და არც ბოდიშ მოვიხდი და უფრო მაღლა წავიდა ხეზე. ეს პასუხი გაიგონა მეფე ერეკლემ. გულიანად გადაიხარხარა. მოიხადა სპარსული ქუდი, რომლის ტარებას დაეჩვია ყმაწვილობაში სპარსელში ყოფნის დროს. დაანახა თავისი მშვენივრად მოყვანილი ქართული თავი და შეძახა პატარა ქალს. ყოჩა ქალო, სრულიად მართალი ხარ. სპარსული ქუდი სწორედ რომ არ უნდა მეხუროს მე. ქართველი მეფე გარეგნობითაც ტანისამოსითაც ქართველი უნდა იყოს. კარგი, ჩინებული დარიგება მომეცი შენ მაგ ქლიავის სროლით, ბარაქალა შენს ქართველ ქალობას. ამასთან ერეკლემ იკრა ჯიბეზე ხელი, ამოიღო მთელი ბღუჯა თეთრი ფული, მისცა თავის მხლებლებს და უბრძანა: საჩუქრად მიეცით ემაგ სამაგალითო ქართველ გოგუცუნასო. გოგო ახლა კი მიხვდა თავის შეცდომას და შეწუხდა ძლიერ. საჩუქარი შორს დაიჭირა, ციუარზე დადგა, მაგრამ მხლებლებმა უთხრეს მოსარბილებლად: განა მეორედაც გინდა აწყედინო მეფეს? მეფის წყალობაზე უარის თქმა ვის გაუგია? თუ გსურ შენი შეცდომა გაასწორო და ერეკლე მეფეს ამო, ეს ფული მიიღე საჩუქრადო. მაშინ კი გოგო დაეთანხმა. ზევიდან ქვემოთ ოცზე ჩამოვიდა, მოსწუდა ძირსა, გამოართვა ფული და ჯიბეში ჩაიჩხრია. მერმე შურდულივით ავარდა ქლიავის კენწეროზე, კარგად გამოჩნდა, გასწორდა ტოტზე, მეფეს დაბლა და უკრა თავი და წკრიალა ხმით გადმოსძახა: მეფე ერეკლეს გაუმარჯოს. ქართველი ქალი კი იდგა ამართული ქლიავის კენწეროზე, თვალს არაშორებდა მიმავალ მეფეს და მის ჯარს და ჰაერში გაისმოდა მისი ზარივით ხმა: მეფე ერეკლეს გაუმარჯოს, ქართველ ჯარს გაუმარჯოს. ამ სახით იდგა ქართველი ქალი დიდ ხანს და გრძნობდა იმისთანა სიხარულს, იმისთანა ნეტარებას, რომელიც
წინათ სიზმრა და წარმოჩვენებია. ქალს უზომოდ ახარებდა ნახვა სანატრელი მეფისა, მასთან საუბარი, მისი მამობრივი ქება, მისი მეფური საჩუქარი. ქალი სიხარულით დამთვრალი ჩამოვიდა ხიდან მხოლოდ მაშინ, როდესაც შორეულმა ნისლმა დაფარა მეფეცა და მისი ჯარიც.